დღეს ჰარმონიის ქუჩაზე. Შეხედეთ, კაბა რომელიც პირველ პაემანზე მეცვა კარგად მაქვს. Ფიქრობთ რომ ეხსომება? ეჭვი მეპარება. საიუბილეო თარიღი გვაქვს. კარგია, ის ისევ მოდურია. აუ, ეს რა ლაქაა? ვაი, შენი პატარების ნამოქმედარს გავს. ღმერთო ჩემო, ახლა რა ვქნა? მაღალი ხარისხის სარეცხის ფხვნილი გჭირდება. Savex-ის ხარისხი საუკეთესო შედეგის გარანტია. Savex-ს აქვს სპეციალური ენზიმების სისტემა, რომელსაც ძველი ჩამჯდარი ლაქებიც კი ადვილად ამოხავს. Savex-ი მაღალი ხარისხის გარანტი. თან ძვირფასი პარფიუმის ურნელი აქვს. ამ ახალ კაბაში საოცრად მომხიბვლელი ხარ. კაცები.